ესეც ასე. შენს თავს დააბრალე და არტყი. კარგი, როგორც გინდა. მიდი დამარტყი და ნახავ რაც დაგემართება. გოგოები გაბრაზებულები არიან, როგორც ჩანს ამაღამ ჩხუბი იქნება. კამპუსში რამდენიმე მკაცრი გოგო გვყავს, არ გააბრაზოთ 100%-ით. შეგახსენებთ, რომ ლორა ახლა ჩვენს გუნდშია და თუ მას თითს დაადებთ, ყველა ჩვენთაგანთან გექნებათ საქმე. ერთი ყველასთვის და ყველა ერთისთვის. გასაგებია? ენჯი, რა ვქნათ? ისინი ჩვენზე მეტნი არიან. ასე ადვილად დაგვამარცხებენ. არ მაინტერესებს. ჩვენ ვიბრძოლებთ, მაგრამ ჩვენ არ გვყავს ხალხი. ღმერთო ჩემო, ეს ძალიან მაგარია, ჩემი ბონია, ახლა მაგრად იჩხუბებს. ახლა რა ხდება? მია, შეხედე რა ხდება იქ. ო ღმერთო, გოგოებს დაპირისპირება აქვთ. მეგობრებო, სწრაფად მოდით აქ. კალათბურთის მოედანზე ჩხუბია. ახლა ძალიან მაგარი ჩხუბი მოხდება. მე არასდროს მინახავს გოგოების ჩხუბი და ჯობია არც არასდროს ნახო. ერთხელ გოგომ ისე დამარტყა თვალში მუშტი, ახლაც მახსოვს. დაიწყეთ უკვე ბრძოლა, ნუ დგახართ მანდ და ამის გამო მოგვიანებით დიდ შარში აღმოჩნდებით. ბრძოლა უნდა შეწყდეს. ჩხუბში არ ჩავერევი. დილანი მშიშარაა, მას გოგონების ეშინია, მე მშიშარა არ ვარ. უბრალოდ არ მინდა რაიმე უბედურებაში გავეხვე. მოდი მასწავლებელ მაქს ვუთხრათ. ვინ არის მომხრე, რომ მაქს ყველაფერი ვუთხრათ? უმრავლესობა მომხრეა თქვას. წავიდეთ მეგობრებო. ჩამშვებობა არ არის კარგი. არავინ გეკითხება მშიშარა. მე აქ დავრჩები, ბრძოლას აქედან უკეთ დავინახავ. წავიდეთ ენჯის დასახმარებლად. შენც გინდა რომ მაგრად მოხვდეს? მე არ მეშინია. დიდი ხანია მინდა რომ ბონია ვცემო. არეულობაა კამპუსში. მილანა, ვითომ არც არაფერი გვინახავს. ჩუმად წავიდეთ კლასში. შენ თუ გინდა წადი, მე დავრჩები. მოიცადე, როგორც ყოველთვის მე უნდა წავიდე. იმედი არ მცემენ. რა პრობლემა გაქვთ ჩოგბურთელებს? პატარა ქრაშები მოვიდნენ ჩვენთვის ჭკუის სასწავლებლად. ეს შენი ბანდაა? გულშემატკივრების რაზმი? მილანა, აქ რატომ ხარ? ჩვენ შეგვიძლია ამის გარკვევა. ჩოგბურთელების ცემა დიდი ხანია მინდა. მე ნამდვილად არ მინდოდა, მაგრამ ახლა ოთხნი ვართ. შეგვიძლია მათ უფრო ადვილად გავუმკლავდეთ. რა ხდება ქათმებო? ალბათ ცოტათი გეტკინებათ, ხომ იცით? ვის ეძახით ქათმებს? ცხვარო. მოიცადე ლორა, უნდა დავილაპარაკოთ. ახლა ისინიც ოთხნი არიან. კი, მაგრამ ორი პატარაა მე მივხედავ მათ. შეიძლება პატარები ავიყვანო. პატარები ჩემია. სულ დამავიწყდა. წინ შეჯიბრი გველის და ტრავმები ნამდვილად არ გვჭირდება. მართალია, ეს დაგვავიწყდა. რას ფიქრობ? რაზე ლაპარაკობენ? მათ ალბათ უნდა შეიმუშაონ გეგმა. შენ ვისი აყვანა გინდა? არ ვიცი, ალბათ ლოლა. ან კრისი. გასაგებია. მეგობრებო, ვინ ვის დაუპირისპირდება? ჩემი ლოლა ყველას ცემს. შეხედეთ მის უკანალს. რა შუაშია ეს საჯდომი იდიოტო? ჩხუბთან რა შუაშია უკანალი? ხო, უბრალოდ ვთქვი, რომ ლამაზი უკანალი აქვს. ჩვენ დავასრულეთ. რა ჯანდაბა გჭირთ ხალხო? ჯერ ამბობთ კის და შემდეგ უკან იხევთ. ყრუ ხარ? გითხარი. მალე კონკურსი გველის. ვერ ვიბრძოლებთ. ეს ბრძოლა გადაიდო. განუსაზღვრელი ვადით. დაგავიწყდა რომ კონკურსი გველის და ჩვენ არ გვინდა რაიმე ტრავმის მიღება. არაფერიც არ გადაიდო. ბრძოლა იქნება ახლა. ყოფილო საუკეთესო მეგობარო. მე მზად ვარ ერთი ერთზე გაგიმკლავდე. კარგი, როგორც გინდა. მხარი დამიჭირეთ. მე დავეხმარები ლოლას. მოიცადე, ნუ ჩაერევი, თვითონ გაარკვიონ. ბრძოლა, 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 ბრძოლა. გასაკვირია, რომ კამპუსი ასეთი მშვიდია. თინეიჯერები არც კი ხმაურობენ. ეს იმიტომ, რომ მისმენენ და ეშინიათ ჩემი. შეგიმჩნევია რაიმე ჩხუბი კამპუსში? შენ ისეთი მკაცრი ხარ. მეც კი მეშინია შენი. დიახ, ქეით, ზუსტადაც ასეა. ვეფხვო, ადვილად გეღუტუნება? რა თქმა უნდა, არა. სწორად ამის გარკვევას ვაპირებ. ქეით, გეყოფა, ქეით, შენ წყვიტი ამის გაკეთება. მასწავლებელ ომაგს. როდესაც მასწავლებელი მაქსის კაბინეტში შედიხარ, უნდა დააკაკუნოთ. მასწავლებელ ომაგს დაკაკუნების დრო არ არის. ხო, რაღაც ხდება, არეულობაა კამპუსში. რა ხდება? გოგონებმა კალათბურთის მოედანზე დიდი ჩხუბი გამართეს. რა? ჩხუბი? ენდი, მიდი, მიდი სცამე. ენდი, ენდი, ენდი. ბრძოლა, ბრძოლა, ბრძოლა. რა ხდება? ვინ დაიწყო ჩხუბი? მასწავლებელო მაქს, ეს ყველაფერი ჩოგბურთელების ბრალია. ჩოგბურთელებო, მართალია ეს? ეს არ არის სიმართლე. მათ დაიწყეს ბრძოლა. ჩვენ გვაქვს მტკიცებულება. ჩოგბურთელები იტყუებიან. მტკიცებულებები, ლოლა. შეხედეთ ამას, ისინი პირველები იყვნენ, ვინც ჩხუბი დაიწყო აქ. მისმინე, ასე უკვე აღარ შეიძლება დროა ყველაფერი მოვაგვაროთ. ენჯი, რას იტყვი ამაზე? მაქს, ვფიქრობ, ორივე უნდა დავსაჯოთ. რა? რა? მოგვიანებით მოგხედავთ აუცილებლად. მართალია მაქს, ისინი ყველა უნდა დაისაჯონ. რა ხდება აქ? ვინ გამართა ჩხუბი? უკვე ძალიან დააგვიანე. ვინ არის ეს? ეს ჩემი კატაა, მენდი. მენდი? პრობლემები შემექმნება. მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და თუ გაინტერესებთ რა მოხდება შემდეგ, დააჭირეთ ზარს, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ეპიზოდი.